ვაქცინის გაკეთება აი აუცილებლობაა, ყველა უნდა გაიკეთოს. თუ გინდა რომ გადარჩეს ქართველი ერიდან, გადარჩეს ხალხი, უნდა გაიკეთოს. მე მაგალითად გავიკეთებ, თუ იქნება საშუალება და თუ იქნება ვაქცინა, გავიკეთებ, თუ არა და არ მოხდება ძალიან ცუდად არის საქმე, ძალიან ცუდად. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის ამ შემთხვევაში, რომ ვაქცინაცია ერთადერთი ხსნარი, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ არის გარკვეული უნდობლობა რაღაც და მიზეზების გამო, მაგრამ აუცილებელი ვაქცინაცია, სხვა ხსნა არ არის იმიტომ. არა, არ ვაპირებ. რატომ? არ ვიცი, ძალიან შიშია დათესილი ხალხში. მეგი. აპირე ერთად რას? რომელი ვაქცინაცია? ჩინური. იმიტომ რომ ჩინეს მორჩა უკვე აღარ არის. არც გავიკეთებ და არც მჭირდება საერთოდ. აუცილებლად, იმიტომ რომ აუცილებელი ყველამ უნდა გაიკეთოს შემოძმავ, იმიტომ რომ საჭიროა და მაგითო. ჩვენ გავუფრთხილეთ ჩვენ შვილებს, ჩვენ თუ არ გავიკეთებ ვაქცინას, ზოგადად ჩვენ შვილებს მოყენებს ზიანს. არა, არ ჩავიტარებ, არ მოგსურველი ნამდვილად. აი, იმიტომ რომ არ ვიცით ზუსტად ის მომცემია ეს ვაქცინა, არის თუ არა უსაფრთხო. ალბათ გავიკეთებდი, ხო, მჯობესია რომ გავიკეთოთ. რო დაზღოულები ვიქნებით. დანიაზე რატო არის ასეთი დაბალი ნდობა? რეალურად ცდება ვაქცინაზე, ხო? ნდობა იმიტომ, რომ ალბათ არასწორად იყო თავიდან ინფორმაცია მიწოდებული. ხალხმა ვერ გაიგო კარგად, დაიბნა და მაგიტო. თი აუცილებელია ალბათ, რომ ყველამ გაიკეთოს. შეიძლება იყოს რაღაცა შემთხვევები ისეთი, რომ ვიღაცას არ გამომართოს, ალბათ რაღაცა თანხლები დაავადებების გამო, მაგრამ საერთოდ მე ასე ფიქრობ, რომ ვაქცინა არის ერთადერთი შველა ამ ჭირისაგან. ზოგადად უნდა აიცრას ყველა, მაგრამ რო ვიცი რომ ჩემზე ცოტა ცუდ ზეგავლენას მოახდენს მაგის გამო? მე არა. მე გადატანილი მაქვს ვირუსი და ეგრეთ რამე და ისეც ამატყოფ ოპერაცია მაგაკეთებული და ნუ არა. ნუ რა თქმა უნდა ვაპირებ, იმიტომ რომ სოფლიში რა ხდება თქვენ ციცით და ყველა მიცით და გათვითნობიერებულია ხალხი და რამხელა ზარალია დღეს ერთთვის 150 მილიონი კაცია გარდაცვლილი და რა თქმა უნდა გაიკეთო, მაგრამ ცოტა ისე ვიყავი გაწყობილი ვარ ახლა, ცოტა რაღაც შემეცვალა ასე. სადაც ხალხი იქაც ჩვენა, რატო არ ჩავიდარეს რა არის? კარგი არაფერი და მაინც უნდა გაუძლოთ, კარგია თუ გლახა, მაინც უნდა გაიკეთო. აცრა როგორ არ გვინდა? გვინდა, ყველას გვინდა აცრა. პირიქით უფრო დაცულები ვიქნებით, მაგრამ გვეშინია ამ ვაქცინის. რამდენი მოკვდა უკვე, რამდენი ამტყოფება ქონდეს, ყველა ამტყოფს როგორ ასცრიან. ყველა ამტყოფი როგორ ჩდება, რომ მაინამაინც იმას უკეთებენ და ის კვდება. თვითონ უნდა დააგვიცვან ისევ, თვითონ უნდა გვითხარი თი უნდა ვიცრა. მე რა ვიცი რომ რომელი ვაქცინით უნდა ავიცრა. გინდა ისე მომკვდარ ვარ და გინდა ისე, რა მნიშვნელობა აქვს? მე ცხოვრებაში არ გამკეთებია, არ გავიკეთან არაფერს. ვაქცინაზე ახლა რო აცხარებენ, მე ვეღარ გამიგია. იქიდან კორონა, მისი რა ქვია, იაპონისაო, იქიდან სხვა ამერიკისა, იქიდან რომელი რა არის? რომელი ვაქცინა? ო, რომელი ვაქცინა არის? აგერ ახალ წეში რომ დაიღუპა ხალი. დაუშვა და მე გამიკეთეს და დავიღუპე. რა უნდა ვქნა? არა, არ ვაპირებ. რატომ? რა ვიცი, მე რაღაცა უარყოფითი ისინი აქვს თანხლები, მოვლენები და ამიტომ ჯერჯერობით თავს ვიკავებთ. თუ კი რაიმე ისე დადასტურებული იქნება, რომ ნამდვილად თუ საფრთხო იქნება, წინააღმდეგები არ ვიქნები. თუ აიცრება ყველა, მეც ავიცრები, აბა. უკვე 25 წელია ვატარებ აი წითელ ქარს. ჩემთვის არის ტრომბი ყოველ წუთში, საშიში. მე ყოველ თვეში ვიკეთებ ბიცილი 5-სა. ისე რომ ინფექცია ჩემთან არაფერი არ იქნება. არც ვირუსი ვიცი, არც არაფერი და ვერ გავიკეთე მეშინია. კი ბატონო, თუ გაუძელ ვიაფერი მჭირს, მაგრამ აი როგორ აიზევები. არც კორონა მომეკარება და არც ყორიელა. ისეთ ადგილზეც